გამარჯობათ მესამედ. ვინც მიყურა სამჯერ გამარჯობა, ვინც ეხა მიყურა, პირველად გამარჯობა. საღამო ხანი მოვიდა, დაახლოებით 5 საათი არის. დაახლოებით. სალოცავებელი მაქვს დარჩენილი და მაგრამ მეზარება და მინდა რომ გავიხანგრძლიო სანამ იქამდე ვარ, მაგრამ დღეს მაინც ჩემი ასაღებია ეგ, ასე რომ სადაც არ უნდა ვიმალო, მაინც უნდა გავაკეთო. ეხლა რა უნდა გავაკეთო და რატო ჩავრთე ვიდეოს საერთოდ? რა უნდა გავაკეთო რა? ანუ დღეს მიდის იოანე დაბადების დღეზე თავის ცეკვის ჯგუფელის. მიდის მთლიანი ანსამბლი. ლუკას დაბადების დღეზე ლუკა მინდა რომ ჯან მთელი დღე გრძელი და ბედნიერი იყო. ძალიან კარგი ბავშვი ხარ, ძალიან კარგი ბიჭი ხარ და შენი მომავალი სულ ასე წარმატებით გაგევლოს. ხო და იოანემ მითხრა რომ ანუ ტანსაცმელი კი მზად აქვს, მაგრამ გამოვიღო ვნახო, უთოს ხელი შეიძლება ხო არ სჭირდება. იცვამ სამ საროჭკას. კი სჭირდება ხელი შეიძლება. შავი კია, მაგრამ მაგარი საროჭკა ხარ, ხო თირკმელა გადავიხადი ამ საროჭკაში. იმდენად მომეწონა, რომ რა იყოს და შარვალს კი არაფერი არ აჭირს. ანუ იცმევს კლასიკურად, სოლიდარულად. სოლიდარულად. ნახოთ ეხა რამე ხო არ აქვს? არა გატკიცინებულ, გაღუნღულებულ შარვალი დავდოთ ესე. და საროჭკა. ანუ გაუთოებული კი იყო, მაგრამ რაღაცეებს რო ვკიდებდით, აი ეგ აქ გასაუთოებელი. შავი კია, მაგრამ ძალიან მაგარია. ხო და წავიდეთ ეხლა ჩვენ ამას მიუსმო უსვათ. თან იცი როგორი ის არის ნაჭერია? ანუ დიდად კი არ ეტყობა ეს. ანუ ეს რო გავრეცხე არ გამიუთოვებია რა, ანუ ეგრევე იცავ ქენი. აი ეხა ნახეთ, გასწორდა ხალხო. გავიქნი, გამოვიქნი და მოვრჩა. ოღონდ მართლა, ვაიმე, რა კაი რაღაცა. ყველა ეგ რო დავიქნი, ოღონდ აი ესე და დავკიდო. ძვირფასი. არაფერიც არ სჭირს ხალხო, რა უგალავო თუ აბა დაინა. მაგრამ მოდი თქვენც რო ტყურარად იყოს რა მეც წავალ გავუსმე. ყურში შუილები რა ვიცი, ზვერა მაქვს საქმე კარგად? ამიშუილდა ხალხო. ყური ოღონდ. ხო. ეგ და ამას ჩაიცმევს, მაგრამ ეს აი ეს ძალიან მოღლეტილი ხო არ იქნება გულზე ეს საროჭკა? არა, აბა ნახო, ვკითხო პატრონს. იოანე დუტს ჩაიცმევ თუ ამას? ანუ ეს ძალიან ყელზე მოღლეტილი ხო არ იქნება მეთქი. აა, უი. ეს შეფიცულია, შევიკრა, ხო. შეიძლება დაბრუნდე ლოკაციის ადგილას. არ ჩაიცმევ ამას. ნუ პრინციპში აბა თუ რესტორანში არ ჩაიცმევ, მე რა თქმა უნდა. შარვალი მზად არის, პალტო. ეგენი კარგად წავა? წავა მშვენივრად. თუ აბა ესენი თუ არ წავიდა ერთმანეთთან, მარა წავა. ეხა ამ საროჭკასაც გავუსმევ. თეთრი მაიკა ხო გაცვია, ხო ჩაიცვი? ხო და всё. მორჩა ბაზარი. იქ არ შეგცივდება და მანქანით უნდა წახვიდეთ და მანქანით მოხვიდეთ. აა აგენ პატარა ბოთლს წავიღებ გასაუთოებლად. ბარბარე, ნინო, არ გინდა რომ ჩახვიდე და ის კარები დაკეტო? უი, ნაძვის ხე ავიღე. აი, რა ლამაზად გამოჩნდა ჩემი ყვავილები, წეღარ ვამბობდი მე რაღაცა არ მომწონს მეთქი. იმიტომ რომ ის კრესლო იქ დავაბრუნე და თან ესე არ დავდგი, ცერად სწორად დავდგი და უფრო დიდი ადგილი გამოჩნდა, ასე რომ მშვენიერალურია. ისა. ეზოს კარი აღია რა და დაკეტე. საიდან ენთება? კარები იყო ერთ დროს აი აქედან, სადაც ეხა ესენი მაქვს, კარები იყო მაშინ მან და. ანუ ვასანთები იყო აქ და აქ რო ამოვიღეთ კარები, მგონია რომ ეხლა იქ უნდა, აუ, ესე ცუდია. აი, ესე დავდგათ. რა პრობლემაა? უბრალოდ ერთი უნდა გავუსვა რა, მეტი არა. ბევრი არაფერი. აბა ამით რა გავაკეთე თქვენი აზრით? რა გავაკეთე? ვერც მიხვდებით. რა გავაკეთე ხალხო და ეს რა არის? ესეც საუთოვებელის ერთ-ერთი ატრიბუტია. რა გავაკეთე და იოანეს ქოჩორზის დაყენებაში მივეხმარე. უბრალოდ გავუსვა. კინოთეატრებში გადის ფილმი ნადირობა. ძარცველებზე მონადირე 2. წეღან GDS-ზე იყო. აღმოვაჩინე ძარცველებზე მონადირე, ანუ პირველი ნაწილი ხო და ნანახი კი მაქვს ოდესღაც და გადავწყვიტე რომ უყურო, მაგრამ იქ არ მინდა ამის გატანა ამ ყველაფრის, ამიტომ ლეპტოპში ჩავრთავ ახლა ფილმს და ვუყურებ. და თან ანუ წინაპირობა მექნება თუ მეორე ოთხშაბათს წაველით მაგ ფილმზე, გავიხსენებ პირველ ნაწილს და მეორეს კიდე კინოთეატრში ვუყურებ. გუშინ მინდოდა უცბად ნაუცბათევზე მაგის ის, მაგრამ ბილეთების განლაგება, ანუ კინოთეატრში ისე იყო, რომ ხუთი მინი ვერ წავიდა, ანუ სულ ალაგ-ალაგ უნდა დავსხდარიყავ, ესე იგი არ მინდოდა რა, ამიტომ სიურპრიზის სახით მინდოდა, რომ უცბად მეთქვა ბავშვებისთვის, რომ ადექი ჩაიცვით, ფილმზე მივდივართ, მაგრამ არ გამომივიდა. არ გამომივიდა ეგ, აი ეს რა მაგარი ნაჭერია, იცით? მიუსვი, მოусვი და მორჩა. იოანე მიდის რესტორან რაგნარში. რაგნარის და ჩემი ისტორია ხო გახსოვთ? ოღონდ იმის მერე რაგნარმა დაგვირეკა მე და ნინოს, ანუ რა ვის იუბილეზეც მოხდა ეგ ამბავი, გეცოდინებათ ალბათ და შემოგთავაზეს უფასოდ დროის გატარება, ქეიფი, მეგობრებთან ერთად დაგვპატიჟეს სრულიად უფასოდო, რადგან გვინდაო რომ ის არასასიამოვნო პროცესისაო დავივიწყოთ, თან რაგნარის რეპუტაცია აღვადგინოთო, იმ მხრივ რომ მენეჯერი შეიცვალაო და სხვა მენეჯერი არისო და ასეო და ისეო, ხო და არ ვყოფილვართ ეხა არ გვეცალა რა და მაგის გამო ხო არ წავიდოდით ხო და იოანეს ავგზავნი ეხლა რაგნარში აგენტად. იოანე, მაინც არა თქვა შვილო რომ ჩემი შვილი ხარ, თორე შეიძლება დაბინტული წამოგიყვანო იქიდან. შეხვალ თუ არა, დაიძახე და გამოიქეცი. გაიგე? ხო. ყველაფერი მზად გაქვს, საროჩკა, შარვალი, უი, ფეხსაცმელები ვნახოთ. ავარჩიოთ. არა, ავარჩიოთ რა იცი, ისე უნდა ჩაითროს და. აა, თეთრებით წავა. თეთრებს ხო არ ჩაიცმევ? ხო. ამაზე ვამბობდი. ზიან რო გიყიდა. არა, ეს ძალიან სპორტულია და კლასიკურზე არ წავა. ამიტომ მოდი გამოვიღოთ თეთრი ფეხსც. აჰა, всё, მზად ხარ ყველაფერი, ერთადერთი ფული არ დაგრჩეს. სალფეტკი არ დაგრჩეს და რა ვიცი. სანამ წახვალ კიდე თმებს მევხედავ, იქნებ კიდე დავაყენო რაღაცანაირად. ბარბარეც ცეკვაზე არის, იოანეს არ უტარდება, იმიტომ რომ მერე მიდიან რესტორანში. მეც მინდა კაი რესტორანში, რა არის რა, რა მინდა აღარ მეპატიჟება, რა უბედურობა არის. კაი ხარ ისე რესტორანში არ ყოფილი. ძალიან მომწონს ეს სამფეხა რა, სადაც კიდე დააყენე. ძალიან ძვირფასია. მოდი ცოტა დავაუთოვოთ, ხო შეიძლება რა და თან ვიჭორაოთ. რამეზე, რა ვიცი. ხო, აი ეს ცოტა ხანიც აიტანეთ სავარაუდოდ მაისი ივნისამდე. თქვენ რამე არ უნდა ავიტანო. და სპალმას რო ვიყიდი, რომელსაც აუცილებლად ვიყიდი, მოვაშორებ, რაც ჩაეტევა ჩავდებ, რაც არა და ფშტ გაიტანე გაიქნიე. ოღონდაც რა. ეს ხო გამეჭედა. აა, ივანე, შენ ნასკი გინდოდა არა? ო, მოდი მაშინ ჩემი ნასკი ვიპოვოთ ხალხნო. და ეს ყველაფერი აქ უნდა იყოს. ეს რეიტუზები და რაღაცები მერე ვნახოთ. ეხლა გონების სავარჯიშოთი გავერთოთ. ესე იყოს. პრინციპში ვიპოვე. არ იყოფა ეს რომ მერე გავაკეთო. მოდი, თქვენთან ერთად. არ არის გოგო, უი, არა, სხვადასხვა არის. აი, შეხედეთ. შეხედა უცბად ერთნაირი არა და არ არის. ცალ-ცალ ნასკით უშვებდი ბალღს. უი, ეს ვისი? გულებიანი იოანისი არ იქნება. ეს ბარბარესი. ხო, ტეღან სათაურზე ვიცინე მეც, ჩემი ვლოგის სათაურზე. წოლიარე იყო გუშინ. ჯდომიარე დილას, მერე ისა რა ქვია, მოსიარულე და შორე რამე მითხრა, რომ მდგმოიარეს ველოდებიო. სწორად ვთქვი? ხო და ეხლა დავაწერ მდგმოიარე, ფეხზე მდგომი ვლოგი, რაღაცას დავაწერ რა. ვეღარ ავთქვი. რა ადვილად ვპოულობ. უბრალოდ დაწყვილება უნდა ეს ნინოსები, ეს ბარბარესები. ივანეს ცალ-ცალია. ძირითადად აქ იქნება ნინოს ნასკი, იმიტომ რომ ნინო იცვლის რაღაცა εν რაოდენობის ნასკს. აი ესე კი სულ გადასაყრელებია, ძველები არის და არც იხევა ახლა, უბრალოდ პეწეწინებია, იწელება. სხვადასხვა. აი რას ნიშნავს კაი გამოძინება. ყველანაირ დაღლილობას, ყველანაირ სიზარმაცეს, ყველანაირ ყველაფერს შველის რა, ანუ დილას გემრიელად მეძინა, მოკლედ ძვირფასად. ეგრეა, აი ვიპოვე. ეს არის? აი ესეც სხვა არის ხალხო. შეხედეთ, ესეც სხვა. თვალები რო დავახუჭინო და ის ჩაიცვას. გეფიცები თუ მიხვდეს ეხლა ეს რომ მივცე. წამოთვქინე ექსპერიმენტი ჩავატაროთ. აი ამას მივცემ, აი ამას, აი ეს მივცემ, რამდენად მიხვდება, იმიტომ რომ ასე თუ ისე ზოლიანია. ეს. ვიცეთ ამის ცალი ვიწებდეთ. რომელიმე აი რაღაცა ვიპოვე. მე მაინდა-მაინც ის არ არის ეს. კაი, ამას მივცემ. ეხლა აი ამას გადავაღმევ. რამდენად ყურადღებიანია ჩემი შვილი. წავედი. აჰა, იოანე ისა, ამოვარჩი ერთი ნასკი და ესე იგი შოკოლადს, აჰა, გამოვადი და ჩაიცვი. შოკოლადზე შენებია ლიანამ რომ მოგიტანა ის ნასკი. მიდი და მომეცი ეგენი რომ ისა. გავკერო, ან თუ აღარ იკერება, ვაიმე მე მგონი ვეღარ გადავაგდო, ვაიმე თქვენ დავარდებით ხალხო. რა გჭირთ? ვაიმე. აქ რო დაგაყენოთ რა მოხდა? მომეცი რა იოანე ბარემ ეგ და წავიღო. კამერაში გამოვიცვალო? კამერაში. ფეხი ეგ ხო არ უნდა დადო, მომეცი, გაიხადე ეგენი და ჩაიცვი. მოიტა დროზე. კაი ხო, აჰა. მომე. წესია. გახეულია ეგ აი ერთი. ქოჩორი მშვენივრათა გაქვს, რა გინდა? კაი გამწირა. ა რატო გიღებ ვერ ხვდები? ვერა? ჩაიცვი ორივე. ხო. ხო შენებია? ხო კარგად. მე რა ისე ვერა ვისი. მეზობლის არ იქნებ, გამოდი ეხ ჩაიცვა, ხო? უყურებდი, ხო თა რო იცმევდი ხო უყურებდი. გამოდი ეხლა და აიცი აბა შარვალი და დახედე. რა. რა? გამოწიე ფეხები აი ეგ. გამოწიე. რა? ნინო, ფეხებზე დახედე, შვილო, ვერ ახვდება თვითონ. უკვა კაციაო, გადავირევი. რა? სხვა ვერაფერს ვერ ატყობ, გათისებ ნასკებს. ცალ-ცალია. სხვადასხვა როა? მე ღმერთო. სპეციალურად მოგეცი გეფიცები ერთმანეთსა გავ და რამდენად მიხვდება მეთქი. ეგ ვიფიქრე თავიდან და მეთქი ბოლომდე არ ორივე მომე. ნინო, ისე ვიფიქრე. ღმერთო ჩემო და იჭი, მომეცი ეგ ორივე. მაგათად დახედე იქნება მეზობლისაა ერთად. არა, ფერი ამას არ ეშველებ, არა. არა, ერთხელ ესეთ რაღაცას ვამბობდი და ვითოლა ჩემი იქნებ მეთქი გაიზარდოს, მეთქი რო გაიზრდება, მეთქი ცოტა ყურადღებიანი გახდეს და ვიცოლა ჩემი მეუბნება. გაგა დღესაც ეგეთიაო, ჩემი ბიძაშვილი. ეს წევანი ჩაიცვა და გასაკერია. რა ბუეტია ღმერთო. აი ესენი არის ახალი ნასკები და როგორც კალგოტკა ეგია. ოღონდ მართლა შეხედეთ ეხლა განახებთ რატო ვამბობ მაგას. აი სულ რამდენჯერ ეცვა. ერთხელ ეცვა, გავრეცხე. ეხლა ვფიქრობ ეს გავკერო თუ თლაშანი ვუყო. აი ეგრეა ხალხო. ისა რა ქვია. ყურადღებისთვის. გეფიცები ჩემი ტანსაცმელი რო დაუდოდი ეგ თუ არ ჩაიცვას. ის ყველაფერი ხო გავუმზადე. კი, ეს ნესტიანია თუ მეჩვენი? არა, არ არის ნესტიანი. რა. აუ დავისვენე ნაძვის ხერვა ავიღე ოღონდ მართლა. აი ამის. რაღაცნაირად მეგონა რომ მტვერი იყო იქა და თავის ყუთში ჩავდე, თავისუფლად ჩაიდო, შარშანაც თავის ყუთში, განათებები, გარეთაც მინდოდა მომეხსნა, მაგრამ ქარი ამოვარდა და იყოს რა. ეს ივანესია. ანუ იმდენად ქარია, რომ ეხლა მაღლა ვერ ავიბღოტებოდი მაგის გამო და დავანებე თავი. ხო და იყოს. ვალზე გავხსნი. მთავარია ოთახიდან ავიღე რა. ნინოს კალგოტკა. დამთავრდა ახალი წელი, ძველთახალი წელი და დამთავრდა საახალწლო საჭმელები. წეღან ბავშვებს ვეურნეოდი. დრო მოვიდა თქო, რომ ეს იოანესია. ბრეჩიხაზე და მაკარონზე გადავიდეთ მეთქი, იმიტომ რომ გავიდა სეზონი ახალი წლის საჭმელების. იოანესი სად არის? სულ რატომ მერეა? წეღან ის კვერცხი მომხარშე და ვაჟე და ქათამი დაიკარგა. ქათამი არ ვიცი სად წავიდა ვაჟე და გამოვწევ. ანუ იყო და აღარ არის. ხო და მოვხარშე ერთი 10 თუ 11 ცალი კვერცხი მქონდა, გავჭერი შუაში. ეს ვისია, იოანეს თუ ბარბარეს? ბარბარეს. ერთი 10 ცალი კვერცხი მქონდა, მოვხარშე შუებში გადავჭერი და ჩავალაგე. ასე რომ საკვები გვაქვს ცოტათი. ცოტა ტოლმა დამრჩა, კიდე რა დარჩა? არ ვიცი.. ამისი. ცალ-ცალისა. სადმე მინდა წასვლა ხალხო დასასვენებლად. არ ვიცი სადა, მაგრამ მინდა. ბიჭო, ეს ჩემები იყო? ნუცა, არა, ეს ჩემებია. გახსოვს ქობულეთში ნასკები რომ მაჩუქე? აი, თან ხომ მე მithხარი რომ წვილ-წვილად დამანახე შენ ნასკებს და კარგავ და წვილ-წვილად დამანახეო, აი. ჩემებია ეს დაგასწალით. ეს შუაში დავდო, არა, აი აქ დავდებ. ხვალე უნდა ვიფიქროთ რა გავაკეთოთ. საჭმელი. რა შეიძლება ეხა ეს თეთრებიც დავრეცხე და სანამ ეხა ამებს დავაწვილებ, ერთი დიდი ამბავი მექნება. ესე იგი, ნახე რამდენი ამოვიღე და არც ერთი არ არის წყვილი. არც ერთი, ეს ბარბარესია. რამდენჯერაც ამას ვნახავ ხოლმე, ამ ეს იონესია, კი. აი ესეთ ვიდეოებს ნახულობთ ხოლმე თქვენც? იმაში, ინტერნეტში, ნასკი რო უჭირავ და ესე რო დადის. რამდენჯერაც მაგას ვნახავ ხოლმე, იმდენჯერ ჩემი თავი მახსენდება, იმიტომ რომ აი ესე ვიტანჯები სულ. ადრე კი დამიწერეს რა არისო, რა უბედურობა მაგდენი ნასკების დარეცხვაო. ოღონდაც არა. ეხლა ესენი მარეცხინე სათითაო ხელით. დაგროვდება როცა აღარ ექნებათ და ფეხშველა ივლიან, მაშინ გარეცხავთ, მაგრამ შენ კარგად იყავ. ხო მართალი ვარ. 100%-ია. ბარბარეს ნასკებს რომ რეცხავ ხოლმე, ბარბარესი არის მინიმალური და ეხლა სულ მაგისებრია. ცხვირს ვახოცები, რომელსაც დაუთოება ჭირდება და დინოს კალგოტკა. ესეთი რა გვქენი ეს ხველება გიყვარდეს, კაი ხანი დამრჩება, ალბათ. აი, კაი ხანი. აი ამაში მაქვს რაღაცა გაჭედილი, გეფიცებით რა. უი, ეს ისინია, ესენი რო ეძებნა, ვერც გავიხსენებდი, რომ აქ არის, არის ნაკალიკები. სამუხლეების, პრინციპში სამუხლეებია რა. სამუხლეების დამჭერები. საცეკვაოა. დღეს კლასიკური ის უნდა ჩაეცვა ტუფლი, მაგრამ იქ უეჭველი იცეკვებენი ის და არაკომფორტულია მოკლედ რა. ისე მშობლებს რო უთხრა, რომ ცალკე მაგიდა ჩვენ ვიქირაოთ, ძალიან მაგარი იქნება. და ყანდახან გადავიდეთ ხოლმე იქით მაგიდაზე. ეგ რო დავწერო, უცბად გვექნება იმისა. უცბად მოუგროვდებით. თან მშობლებს მიყავთ, დედებს მიყავთ მანქანით და იქვე ჩამოსხდებოდით. ესეც გასაუთოებელი. ჰა? რა კაი ფერია რა, ხას-ხასა მწყვიდელი. აი მე ხალხო, თქვენ თუ აი ნასკების დალაგებაში ამდენი ხანი ჩაგრთეთ, აი გამოვა სამსაათიანი ვიდეო. მაგრამ რაღაცა კარგად მივდივარ, ხო იცით თქვენ. ეხლა მონას დაუძახებ, მე ხო საკუთარი მონა მყავდა. დავალაგებინებ, მეტყვი ეს იმასთან, ეს იმასთან, ეს იმასთან. აბა რა. თეთრებში ეს ფერები კარგად აჩნდება, მაგრამ სამწუხაროდ სულ სხვადასხვებია. აუ, ეხლა ნინოს უნდა ის ჩაუტარდეს საახალწლოდ რო გადაიდო კარნავალი და ისა მაქვს შესაკელი, ჩექმებიანი კატი. ხო და არ უნდათ რო გადადო და მეორე წელს გააკეთო. მაგ მასალასაც შევინახავ და მეორე წელს შევუკერავ.. აი, ვიპოვე თეთრი ხასხასა. წინაზეც ხო გითხარით, აი მე ვინახ, ანუ ვაგროვებ რა და მერე ერთიანად ვრეცხავ ხოლმე ხელით ოღონდ თეთრებს. წელს რაღა და წინაზე ავდექი, ბევრი არ გამოვიდა, მაგრამ რაც გამოვიდა შევაგდე სარეცხის მანქანაში. დავაყენე გამოხარშვაზე. თუ გაფუჭდა მეთქი აი დადი რა თეთრებია, წახვალ შავებს იყიდი. ხო და ისა. ჩავაყარე ალაფრანი და გამოვიდა შეხედეთ. ფითქი თეთრი, თეთრი ისინი. რასა ვწვალობდი, გეფიცები, რასა ვწვალობდი რა? აი მართლა მაინტერესებს რასა ვწვალობდი აქამდე. რატო რეცხავდი ხელით? ეს ბარბარესია თუ ნინოსი? ნინო! მოდი ერთ წამს. ეს არ ვიცი ვისი. ეს ნინოსებია. აი ეს ვისებია? ბარბარესები. ნამდვილად? თითქოს პატარები ჩანს. და ეს რატო დევს აქ? შენია? ან ეს? ან ეს? რა არის, შენებია? ან ეს? რა რას ამბობ შვილო, თუ იმის დაუხი. ესეც შენია? კი. აი ეს. კი. მოდი ეხა, ხო უჯრაში გილაგია? ხო. ეს ბარბარესია. აი ესენია შენები და ნელ-ნელა გაიტანე. სულ არა. აი ეს აწიე, მოდი. აი აი ეს აწიე. და სავარაუდოდ კიდე დაგროვდება. ესენი შენებია, ესეც შენია? ეს ხო ეს ხელთათმანია. ეს შენია? კი. აი ეს შენია? შენი როგორ არის? წადი და დაგიძახებ მერე კიდე. ერთი პარტია გავატანე. მე კიდე გამიკვირდა სულ ბარბარესებია მეთქი. აი ეს ვიღაცია ეს კუბიკებიანი. მერავი მე ვრეცხავ და. ვისებია. თქვენ აარჩიეთ რა. აქ რა ხდება? მაგიტო აი ეს. ესეც ჩემია. ხო გავუშვ, დავაგროვებ და დაგიძახებ მაშინ. მაგიტო იყო წინაზე ერთ შენ ხო ამოიღე ბარბარესგან ჩემი ნასკი და კიდე ამოვიღე მერე. ღამე. დაგიძახებ. გავამთავრო დაახლოებით. ეს იოანესებია. ნინო! მოდი ბარემ ეს იოანესები წაიღე სანამ დავაგროვებ რა ვეღარ ვტევა მეებს და. მე. აი ესეც. იონე ხო იცი სადაც უნდა ჩაულაგო? აჰა ესეც. ესენი დაალაგე და ეგენი ზემოდან. ლამაზად დადე. ეს ზოლიადი ვიღაც. რა გამოვიდა რომ სულ ნინოსები იყო? აა, სუსუ თეთრი ესა. ნასკებს რო ვყიდულობ ხოლმე. პაჩკით ვყიდულობ ხოლმე ძირითადად რა და ვერ მომაწუდის ხოლმე ეს კაცი. სულ ვცდილობ ისეთი ავიღო, სადაც ბევრი თეთრი არ ურევია. ანუ ხან მეტყვი ხოლმე, რომ მოდი რა თეთრები გამოვიცვალებით და მუქები ჩაალაგე. ერთხელ სხვათა შორის ის კაცმა სერი ფერები მომცა თეთრების მაგივრად და მეთქი კაია. აი ნახე, იოანესები, ეს არა. იოანესებია სულ. წეღან ვეძებდი კალათას, რომ სარეცხი შემეყარა ამ კალათას და კაი ხანი დამჭირდა. იოანე დედასა გავ. კაი ხანი დამჭირდა, რომ მიმხვედრილიყავი, რომ სად იყო კალათა. ეს არ ვიცი ვისი აქ დავდებ და თვითონ. ესე იგი გამოდის, რომ ბარბარესი არის 5 წვილი და ნინოსი არის 2200. მწვანე, მწვანე, მწვანე ზოლი. აბა ვნახოთ რამდენი ცალი დამრჩება, წყვილი კი არა, ცალი. არა და მანქანაში იცი როგორ ავყრი ნასკებს? რო იხდიან, აი ამ მდგომარეობაში ყრიან კალათაში. ანუ მე ვიღებ, ვაცალკევებ და ვყრი სარეცხის მანქანაში. იქიდან გამომაქვს აი ვიპოვე, იქიდან გამომაქვს. თუ კაია მინდია ხორმე, არ უკეთებ შპილკებს და თუ არ არის კაი ამინდი, ვუკეთებ. რომ ქარმა არ დამიკარგოს ისე და სულ ვეძებ. მაგრამ მაინც სულ ცალ-ცალი ნასკი არის და არსებობს. რატო? ისმევა კითხვა, რატო? ცალ-ცალი კი არა, ანუ აკლია რა. ნახოთ ეხლა რამდენი ცალი დამრჩება. ეს არ არის, ეს იოანესია? ეს დამრჩება იოანესია თუ ბარბარესი? ბარბარესი აქ ისეთი დაბარტყელიანი ნასკი. ვაიმე! აჰა, ეს მიკი მაუსიც გადარჩა ცალებას წყვილად გამოვიდა, მაგრამ რაღაც ეს არ ჩანს ტერიტორიაზე, მე მგონი გარეთ კიდია. ეს ერთი. გეხოცები ამას დახედეთ, სულ ნინოსი დაგროვდა. მე მგონი თეთრები უფრო ადვილი იყო დასაწვილებლად, ვიდრე ესენი. შავები. ნინო! ნინო! მეორე კრუგზე ხარ წასაცვლელი. არ არის შენი? არა, ეს ჩემია. ვა! აი ეს არაა ჩემი. ეს ერთი დამრჩა და დავიჯერო, სად არის? არა, აა ესეც დამრჩა. ეს ვისია? მე რა ჩემი არა. შენი თუ არ არის, ესე იგი ბარბარესია რა, არ არის აბა აქ. ეს ხო არის, ეს არის. ეს? აი ეს არაა ჩემთან. ბარბარესია? არც ეს არაა. არ არის ეს შენი? არა. ესენი შენებია. ვაიდა. მიდი და აჰა ეს კალგოტკებიც შენებია. მე რამდენად წავიდა უკვე. აა წაიღე ეს ბარბარესას მე წამოვიღე. მე ცოტა ხანი დავტოვებ სანამ დავაუთოებ და გარეთ პრინციპში მაქვს კიდე რა საკრებ შეიძლება იმაში იყოს შემორჩენილი. ამიტომ სულ ერთიანად ვნახავ და მერე. რო ჩაალაგებ, მოდი რა იონესებიც წაიღე. აი აქ რაც ალაგი. ნასკების თეთრები გაქვს. აი ესენი იონესებია წაიღე. ესენი? ხო. მე ბარბარესებს წავიღე. აჰა. მომშივდა ხალხო ამასობაში. კარგად და გემრიელად. ნასკები სად ულაგია მას? აი. ესე, ლამაზად. აი ესე ლამაზად უნდა ჩაალაგოთ ნასკები. ძვირფასად. წავედი ახლა ხალხო და გემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. მშვენივრად გავატარეთ თქვენთან ერთად დრო და თან გავაკეთე საქმე. ეხლა წავედი, საერცხი გამოვიღოთ. დროებით.